ჩვენ გვყავს ამ ეტაპზე 6 მოთამაშე, ალექსანდრე მაისურაძე არის მესამე ადგილზე, ძალიან კარგია და იმედის მომცემია მისი თამაში, იმედს ვიტოვებ. ესეთი წყნარი პასიური თუნდაც slow თამაშით იგი შეძლებს მომდევნო ნაბიჯების გადადგმას, მომდევნო საფეხურებზე ასვლას. შეგახსენებთ, რომ მე-6 ადგილოსანი მიიღებს 19,000 ევროს, მე-5 23,000, მე-4 ადგილოსანი 31,000 ევროს, მესამე ადგილოსანი 41,000 ევროს, მეორე ადგილოსანი 68 და გამარჯვებული ბეჭედთან ერთად, main event-ის ბეჭედთან ერთად მიიღებს 100,000 ევროს. ჩვენ გავაგზავნოთ ფინალური მაგიდა, სადაც როგორც გითხარით, 6 მოთამაშე დაგვრჩა. რა თქმა უნდა, კვლავ აგრესიული არის რიკარდო მონკო, ჩვენ გვყავს ჩიპლიდერი ადრიან გარსია გალიპიენო. რიკარდო მონკო აკეთებს გამხსნელ რეისს და ნახოთ, რა გაწყელებას მიიღებს პოზიციაზე მყოფი მარკიენსენი, რომლის სტეკიც საკმაოდ მცირეა, 685,000. სავარაუდოდ აქ ან ფუშია, ან foldi. ასეც ხდება all-in აკეთებს მარკიენსენი და ნახოთ რა გაწყელებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე, რომელიც ყრის კარტს და რიკარდო მონკოს ველოდებით შეძლებს თუ არა ის გაასწოროს ის მოცულობა. არა, როგორც ჩანს, ყველა მოთამაშემ დაყარა კარტი და 140,000 დაიმატა მარკიენსენმა თავის სტეკს პოზიციიდან მან შეძლო და მოიპარა ბლაინდები და ანტე. რადგან გითხარით უკვე ცვლილება ჩიპ კაუნტში ლიდერბორდში პირველ ადგილზე გარსია გალიპიანო არის 106 big blind-ით, მას რიკარდო მონკო მოყვება და შემდგომი მოთამაშეები იხილეთ თქვენ ეკრანებზე, რომელთა შორის მესამე ადგილზე არის ქართველი ალექსანდრე მაისურაძე და იმედი გვაქვს ის მაქსიმალურად დიდხანს იქნება ფინალურ მაგიდაზე და წარმატებით დაასრულებს მას. რიკარდო მონკო ამ ეტაპზე არის მეორე ჩიპებით. კარტს ყრის პიერ მაჯი, კარტს ყრის ყველა მოთამაშე და ნახოთ small blind-ზე ალექსანდრე მაისურაძე რა გაწყელებას მიიღებს. ძალიან საინტერესოა, ბუნებრივია, ხშირია small-დან big-ზე რეიზები. როგორც წესი small-დან big-ზე აგრესია სტანდარტულია. ნახოთ რა გაწყელებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე, რომელიც აჭარა ბეტზე სარკოცეფალუსის ნიკით ასპარეზობს, რომელმაც მოახერხა და მოიგო WSOPC სატელიტის საგზური აჭარა ბეტზე და ახლა იმყოფება სწორედ ამავე ტურნირის main event-ის ფინალურ მაგიდაზე და ძალიან საკმაოდ კარგი და ეფექტური სტეკი აქვს მას. ნახოთ რა გაწყელებას მიიღებს ჩიპლიდერი, უბრალოდ უკვე მეორე ადგილოსანი რიკარდო მონკო, ის ყრის კარტს და ალექსანდრე მაისურაძე 65,000 ჩიპს ამატებს თავის სტეკს, მას აქვს დაახლოებით 1 მილიონზე მეტი სტეკი. ახლა მას მოუწევს პოზიციიდან თამაში, ბუნებრივია აქ მეტი აგრესია და მეტი ექშენია საჭირო შევთავაზოთ მოწინააღმდეგეებს. მაგიდა თანდათან უფრო მეტად პოლარის და უფრო მეტად გამოკვეთილი ლიდერები ყავს 79 და 62 big blind-ით, ხოლო მესამე ადგილოსანს 26 big blind-ი აქვს ალექსანდრე მაისურაძეს, მას მოსდევს 20 big blind-ით შემდგომი მოთამაშე და ბოლო ორ მოთამაშეს ასევე დაახლოებით 10-დან 15 blind-მდე აქვს. პრინციპში ეს სამი მოთამაშე არიან სტანდარტულად push fold სტრატეგიის მქონე, ბუნებრივია ამ სტეკებით თამაში საკმაოდ რთულია, მაგრამ საკმაოდ რთულია, არა კომფორტული, მაგრამ ძალიან ცალსახაა. ერთადერთი სტრატეგია ამ დროს არის ან push-ი, ან fold-ი, სწორად შერჩეული პოზიციებიდან, ბუნებრივია push fold-ი და მოპარვა ბლაინდების, ეს არის ნომერ პირველი ამოცანა short stack-ებისთვის და ბუნებრივია ასევე გაორმაგება და შემდგომ ეფექტური სტეკით თამაში აქტიურად დაბრუნება. პოზიციაზე მყოფი ალექსანდრე მაისურაძე ფიქრობს, ნახოთ რა გაწყელებას მიიღებს იგი. გახსნის თუ არა რეის საუკეთესო პოზიციიდან, რაც ჩვენ საკმაოდ ხშირად გვინახავს ამ ეტაპზე და ამ ფინალურ მაგიდაზე ალექსანდრეს მხრიდან არც თუ ისე ხშირად, მაგრამ
ზოგადად ძალიან ხშირია პოზიციიდან აქტიური და აგრესიული თამაში. ალექსანდრის ასე იქცევა და ნახოთ რა მოცულობით გააკეთა მან გამხსნელი რეიზი. პოზიციიდან იგი აკეთებს სტანდარტულად 85,000-ის მოცულობით ბეტს რეიზს უკაცრავად. ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს მასთან საკმაოდ დიდი დინამიკის მქონე რიკარდო მონკო. არაერთი ხელი გაათამაშეს მათ უკვე ერთმანეთში. Small blind-ზე მოუწევს თამაში უპოზიციოდ რიკარდო მონკოს და შესაბამისად დაცვაც მოსალოდნელია მის მხრიდან და მესამე ბეტიც. თან რიგ შემთხვევებში სავარაუდოდ იგი მესამე ბეტს გააკეთებს. ნახოთ ამ შემთხვევაში რა გაწყვილებას მიიღებს. ასეც ხდება ახლაც მესამე ბეტი 260,000-ის მოცულობით და ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს. ქართველი მოთამაშე პიერ მაჯი ბუნებრივი აყრის, რადგან იგი ფეხზე დგას და ბუნებრივი მას კარტი არ შეიძლება კონდეს. ალექსანდრე მაისურაძე ფიქრობს და ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს. მესამე ბეტი გვაქვს, ჩვენ არ გქონია თამაშში ჯერჯერობით ფორბეტი, ჩვენ გქონდა ფორბეტ all-in-ი, ფორბეტი გათამაშება პოსტ-ფლოპზე არ შევსულვართ. ძალიან საინტერესოა. ძალიან დაძაბულია გათამაშება. ძალიან დაძაბულია ფინალური მაგიდა. ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს. სარკოცეფალუსი, იგივე ალექსანდრე მაისურაძის ნიკი. ბუნებრივია იგი ფიქრობს მანი ჯამპებზეც, ბუნებრივია ფიქრობს იგი რესტზეც, ცხადია მას საკმაოდ კარგი სტეკი აქვს, აქედან გამომდინარე მაქსიმალურად ფრთხილად და ყველანაირი გაანალიზებით და გადაწყვეტილების აწონ-დაწონით უნდა ითამაშოს. პიერ მაჯი საკმაოდ კაი ხასიათზეა, მიუხედავად იმისა, რომ მის ჩიპები არ არის განსაკუთრებით ბევრი. ალექსანდრე მოწყნარად და მშვიდად ფიქრობს, მაგრამ იგი ყრის კარტს, მისი გადაწყვეტილებაა, რატომაც არა. მსგავსი ხელებით დაბალანსება აუცილებელია მომდევნო გათამაშებებში, რადგან მესამე ბეტზე უკვე ორჯერ დაყარა ალექსანდრემ კარტი და ამ დინამიკით საკმაოდ შეამცირა თავისი სტეკი. მილიონამდე აქვს, 950,000 არის მისი ჩიპების მოცულობა, ხოლო რიკარდო მონკომ კიდევ შემატა თავის საკმაოდ დიდ სტეკს რამდენიმე ბლაინდი. პირველ ადგილზე გალიპიანოა 79 big blind-ით, მას მოსდევს 65 big blind-ით მონკო, შემდგომ მაისურაძე, იენსენი, მაჯი და მაკლაკლინი არიან პრინციპში ერთ რაიონში მქონე სტეკებით, დაახლოებით ერთი იგივე სტეკები აქვს, ცოტა უფრო კომფორტულად თავს გრძნობს, რა თქმა უნდა, ალექსანდრე მაისურაძე, რადგან მას ეფექტური სტეკის მინიმალური მაჩვენებელი აქვს, 25 big blind-ი აქვს. ნახოთ, თუ შეძლებს უფრო მეტი ბლაინდების დაგროვებას, უფრო აგრესიულად, უფრო წარმატებულად თამაშს, პრინციპში ჯერჯერობით ჩვენ სანეროლო არაფერი არ გვაქვს, რადგან ტურნირს ეთიშებიან მოთამაშეები, ქართველი მოთამაშე აკეთებს ჯამპს, ეს თხადიან პროგრამა მინიმუმია, მაგრამ ამას არ უნდა მოყვეს ძალიან პასიური თამაში, რომელიც პრინციპში მე ძალიან რთულს და თითქმის წარმოუდგენელს გახდის ბეჭდისთვის და მთავარი პრიზისთვის 100,000-ისთვის ბრძოლას. დაწყნარდა მაგიდა განსაკუთრებით, უკვე მეორე მესამე გათამაშება, უკვე ფლოპი არ გვინახავს. თუმცა შესრულებულია წინა გათამაშებაში მესამე ბეტი და ამ გათამაშებაში გამხსნელი რეიზი, რომელსაც მოყვა ფოლდი და არა ექშენი. 12 big blind-ი არის მაკლაკლინის სტეკი და იგი ბუნებრივია მაქსიმალურად მოკლე დროშიც შეეცდება რომ გააორმაგოს იგი, რადგან კვლავ ჩამოვიდა მინიმალური ბლაინდების ოდენობამდე. UTG-დან გამხსნელი რეიზი თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი გალიპიანოს მხრიდან, რომელიც ცხადია არ ერიდება საკმაოდ ფართო დიაპაზონით რეიზის გაკეთებას. ნახოთ UTG-დან გაკეთებული რეიზის შემდეგ მარკ იენსენი ბლაინდს დაიცავს თუ არა. საკმაოდ ფრთხილობენ მოთამაშეები, არავის უნდა ჯამპის გარეშე თამაშის დატოვება, მით უმეტეს შორტ სტეკები არის რამდენიმე მოთამაშე.
სამი აშკარა შორტსტეკი ყავს. ნახოთ იენსენი რა გაწყვილებას მიიღებს და იგი ყრის კარტს. ტაიმინგი სტანდარტულად დაიცვა, გარკვეული დრო მოანდომა იმ გაწყვილების მიიღებას, რაც ჩვენ ნახეთ, false, ისეთივე ანალოგიურ დროს, როგორც წესი, კვალიფიციური გამოცდილი მოთამაშეები ანდომებენ call-საც, all-in-საც და pass-საც. შემდგომი დარიგებაც მალევე იქნება, მანამდე კი გადავავლოთ თვალი standings, თუ რა განსხვავებები გვაქვს. არსებითად არაფერი განსხვავება არაა განსაკუთრებული, ხედავთ ჩვენ რომ short stacks 12, ხოლო ჩიბილდეს 93 big blind-ია. Blind-ები შეგახსენებთ, თქვენ ხედავთ რომ 20,000, 40,000-ზე 5,000 არის ante. ალექსანდრე მაისურაძე არის UTG-ზე და ის აკეთებს false, ასევე ყრის კარტს მის ხელმარცხნივ მჯდომი მონკოც, ასევე მაჯიც და საინტერესოა იენსენიც აკეთებს false. გალიპიანო კი უბრძოლოდ იღებს 45,000-ის ჩიპებს, რადგან მის ბლაინდს არავინ დამუქრებია. მომდენო დარიგება, სადაც ჩვენ ვართ big blind-ზე, ქართული მოთამაშე არის big blind-ზე და უნებრივია ჩვენი ინტერესია მინიმუმ დავიცვათ იგი წარმატებულად. ან მინიმუმ არავინ მოგპაროს, მაგრამ ამის ილუზია როგორც წესი ფინალურ მაგიდაზე არავის არასდროს აქვს, რადგან როგორც წესი ყოველთვის არის აქტიური action თამაში. ყველა ყრის კარტს და ნახოთ გარსია გალიპიანოს სმოლინა big raise-ის შემდეგ მაისურაძე რა გაწყვილებას მიიღებს. მაისურაძე აკეთებს calls, ძალიან საინტერესოა. სმოლინა big raise-ის შემდეგ flop-ზე შევდივართ. სტანდარტული გათამაშებაა ჯერჯერობით ყოველგვარი ინფორმაციის გარეშე, რადგან raise call-ი არის აბსოლუტურად დამახასიათებელი მთელი რიგი დიაპაზონებისთვის. ჩეკს აკეთებს მოულოდნელად, შეიძლება ითქვას, მოულოდნელად გარსია გალიპიანო, იგი თავს იკავებს სიბეთისაგან და ნახოთ მაისურაძე აკეთებს სავარაუდოდ ბეტს, იგი ემზადება ბეთის გასაკეთებლად. ძალიან საინტერესოა 10-10 7-იანი არის community flop-ი, სადაც ორი ჯვარია, პრინციპში რა ხელი შეეძლო გაეჩეკა გარსია გალიპიანოს, საკმაოდ ეშმაკური მოქმედებაა, რადგან პასიურ მოთამაშესთან როგორც წესი საკმაოდ კვალიფიციური გარსია გალიპიანო მით უმეტეს უნდა აკეთებდეს სიბეთს მთელ რიგ შემთხვევებში, ეს ერთგვარად მაფიქრებინებს, ხომ არ არის იგი თუნდაც 10-იანი, თუნდაც ორმხრივი დროუ, თუნდაც flash draw, ან ისეთი ხელი, რომელიც პრინციპში არა დაკომპლიტებული, მაგრამ ძალიან ძლიერი პერსპექტივის მქონეა. მაისურაძის ბეთი არის 110,000, 105,000 უკაცრავად. ძალიან საინტერესოდ ვითარდება სამწუხარო ტექნიკური ხაროვის გამო ვერ გაწვდით ტრანსლაციას. თერზე ამოვიდა ცხრიანი ჯვარი, რაც ძალიან ბევრი ტიპის ხელებს აძლიერებს ან ასრულებს მათ კომბინაციებს. გაწყვილებული ბორდი 10-იან, 7-იან, 9-იანი, მათ შორის ფლეშ დახურული. check raise ითამაშა გალიპიანომ flop-ზე. საინტერესოა, თერნზე არსებული ბეთის შემდეგ
თემზე არსებული ბეთის შემდეგ ძალიან რთულ მდგომარეობაშია ალექსანდრე მაისურაძე. ძალიან საინტერესოა ჩეკ რეიზი სავარაუდოდ ფლოპზე ჩეკ რეიზი სავარაუდოდ ძალიან ძლიერი ხალხი რეპრეზენტაციას ახდენს გარსია გალიპიანოს მხრიდან, მაგრამ მაისურაძეს შესაძლოა ყავს ფლეში შესაძლოა ყავს 10-იანი საფლეში ფლოპზე ყავდა და თემზე ფლეში დახურა. შეიძლება ყავს 10-იანი მხოლოდ, რომელიც ამ ეტაპზე ჩემი აზრით საკმაოდ რთული კარტია, რომელიც ალბათ არ უნდა შედიოდეს არ უნდა ზრდიდეს განსაკუთრებით დისპერსიას. ძალიან რთული გადაწყვეტილების წინაშე დგას ქართველი მოთამაშე. 300,000-ის გადახდა თავაზობს გარსია გალიპიანო. ძალიან დაძაბულია ყველა ქართველი მაყურებელი, რომელიც დარბაზიდან ადონებს თვალს. აგრეთვე ძალიან რთულ და მძიმე მდგომარეობაშია ალექსანდრე მაისურაძე. საინტერესოა მისი ხელი მართლაც რა არის, რაზე ფიქრობს, ახალში ფიქრობს ამდენს. ძალიან რთული თერნია. ჩვენ ნახეთ, რომ პრეფლოპს მოლიდან ბიგზე აგრესიის შემდეგ ფლოპი გაჩეკა მოთამაშემ, რომელიც თითქმის არასდროს ძალიან იშვიათად თამაშობს სიბეთის გარეშე. 10-იან 7-იან ფლოპზე მან ჩეკ რეიზი ითამაშა ალექსანდრე მაისურაძის ფლოპზე ბეთის შემდეგ. ამას მოყვა ქოლი და თერნზე ამოსული 9-იან ჯვარი, რაზეც შემდგომი ბეთი არის 300,000 მოცულობით. ძალიან რთულ მდგომარეობაში იმყოფება ალექსანდრე მაისურაძე. სავარაუდოდ მისი ხელი ზუსტ დიაპაზონს რა თქმა უნდა ვერ გეტყვით, მაგრამ მისი ხელის დიაპაზონებით ჩემი აზრით უნდა დაყაროს. ასეც ხდება ყრის იგი კარტს და ძალიან ცუდია რომ ამ ხელა ბანკის დათმობა მოუწია ქართულ მოთამაშეს. ჩემი აზრით კარგია რომ ამ ეტაპზე მაინც დაყარა მან კარტი, რადგან გარსია გალიპიანოს მხრიდან სავარაუდოდ არ უნდა ყოფილიყო სუსტი ხელები და ჩემი ღმერთმანით გარსია გალიპიანო აქ value bets აკეთებდა და უნდოდა მოწინააღმდეგეს მხრიდან ქოლი. სამწუხაროდ ამ ყველაფრის შემდეგ ჩვენ გვაქვს ცვლილებები ლიდერბორდში. მაკლაგლინის 11 ბლაინდს შეუერთდა პრინციპში მიუახლოვდა ალექსანდრე მაისურაძე. 15 ბლაინდი აქვს მას და პიერ მაჯისთან ერთად იყოფს მეხუთე-მეოთხე ადგილს. სამწუხაროა, მაგრამ იმედი დავიტოვოთ, რომ ალექსანდრე შეძლებს და დაბრუნდება თამაშში კვლავ იმ სტეკით, რომელიც ქონდა სულ რამდენიმე წუთის უკან და ამ ბოლო გათამაშებაში დათმო. აშკარაა, რომ გარსია გალიპიანო საკმაოდ აგრესიული, საკმაოდ კვალიფიციური მოთამაშეა. იგი ძალიან ეფექტურად თამაშობს. ოცდა 18 წუთი არის დარჩენილი ამ ლეველზე სათამაშო და შემდგომ გაიზრდება ბლაინდები. საერთოდ ტურნირზე დარეგისტრირებული იყო 293 მოთამაშე, ახლა დარჩენილი 6 მოთამაშე. მანიში მოხვდნენ, ITM-ში მოხვდა 6 ქართველი მოთამაშე, რომლებმაც მიიღეს ფულადი ჯილდო, ხოლო ფინალურ მაგიდაზე ჩვენ ყავდა ქართველი 2 მოთამაშე, ახლა ყავს 1 მოთამაშე, ზურაბ ბერაძე, ზურაბი 2, ნიკიტ ასპარეზი საჭარაბეთზე, გამოეთიშა მერვე ადგილზე ტურნირს და 6 მოთამაშემ უნდა გაარკვევას ახლა ვინ იქნება ბეჭდის მფლობელი და ვინ იქნება მთავარი პრიზის 100,000 ევროს მფლობელი. საინტერესოა მართლაც ამ მარათონში სწორედ ეს დასკვნითი ნაწილი
სადაც ჩვენ და სასიხარულოდ ქართველი მოთამაშე იღებს მონაწილეობას, თუმცა ბოლო ორი გათამაშება მან სამწუხაროდ დათმო, საკმაოდ დიდი სტეკი, 300,000-ის სტეკი წააგო. 32 big blind-ი ქონდა და მას ახლა აქვს 14 big blind-ი, აი აუთსაიდერთა შორის იგი მეორეა, მაგრამ უნდა შევეცადოთ, რომ კვლავ როგორმე მინიმუმ გაორმაგდეს ალექსანდრე მაისურაძე, მინიმუმ დაბლაფი ჭირდება მას. ახლა ალბათ იგი არის push-forward სტრატეგიის მქონე, როგორც უკვე არაერთხელ იყო ჩვენ მაგიდაზე რამდენიმე მოთამაშე. ნახოთ, იმედია გაუმართლებს მას და მინიმუმ გაორმაგდება უახლოეს მომავალში. მანამდე კი სტანდარტულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გალიპიანო ცდილობს არა, პრინციპში ძალიან მარტივად ექსპლუატირებს მაგიდას და მხოლოდ ერთ-ერთი დისკომფორტი, ვინც შეიძლება მეტანაკლებად იყოს მაგიდაზე, არის ისევ ის ადამიანი, რომელიც ტურნირის ფინალური მაგიდის დასაწყისში იყო ჩიფრილდერი, იგი არის რიკარდო მონკო, რომელიც ალბათ ყველაზე უხერხული და ყველაზე მისი აზრითაც ყველაზე კვალიფიციური მოწინააღმდეგეა. ან სტეკების განანაწილებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ ეს. ძალიან საინტერესოა ჩვენ ახლა ნახავთ დარიგებას, სადაც ქართული მოთამაშე ყრის კარტს და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მონკო. მონკო აკეთებს პოზიციიდან რეიზის მოცულობაც საინტერესოა. რეიზერი 90,000 და პიერ მაჯის სნეფოლინი, რაზეც სნეფკოლი არის. ნახოთ, ძალიან საინტერესოა. ალექსანდრე მაისურაძეს შეუძლია საუკეთესო ხუთეულში მიიღოს მონაწილეობა, თუ პიერ მაჯი დატოვებს გათამაშებას. ტუზრვიანი პიერ მაჯის ხელის მეფე რვიანის წინააღმდეგ ძალიან კარგი შესაძლებლობაა იმისათვის, რომ მანი ჯამპი გააკეთოს ქართველ მოთამაშემ. იგი ნამდვილად ახლა ძალიან ნერვიულობს, ბუნებრივია, მას ძალიან უნდა რიკარდო მონკოს ხელის გამარჯვება და ნახოთ ფლოპი რა იქნება. ფლოპზე არის ქართველი მოთამაშისთვის და სავარაუდოდ მთელი მაგიდისთვის სამწუხაროდ მეფე, რაც სამაუტამდე ამცირებს ალბათობას მონკოს ხელის გამარჯვებას და თერნზე არსებული additional out-ი რივერზე სამწუხაროდ ორიან ბლენკით სრულდება, რაც ნიშნავს იმას, რომ პიერ მაჯიმ შეძლო და მოახერხა გაორმაგება. იგი არის დაახლოებით 30 big blind-ზე მეტი, 1,200,000 სტეკით გააგრძელებს იგი ფინალურ მაგიდას. მიულოცოთ პრინციპში პიერ მაჯის ეს დაბლაფი. ჩვენ კი ის გადაგვჩენია ვისურვოთ ანალოგიური, როგორც მინიმუმ ალექსანდრე მაისურაძესთან, ან უკეთესი ის არის, რომ გასამაგდეს და შემდგომ უკვე მეტი ეფექტით და მეტი ეფექტურობით, მეტი მანევრირებით გააგრძელოს თამაში. ხედავთ ჩვენ სტენდინგს, სადაც 98 big blind-ია გალიპიანოს, მონკეს 48, მაჯის 30, იენსენს 18, მაისურაძეს 14 და მაკლაგლინს 10 big blind-ი აქვს. ამ ეტაპზეც კი ძალიან ჩვეულებრივად არის შესაძლებელი დაველოდოთ კარტს, დაველოდოთ საუკეთესო შემთხვევას, საუკეთესო სპოტს, როდესაც გავაკეთებთ all-ins გაორმაგებისთვის, ან მანამდე შესაძლებელია გამოგვეთიშოს თუნდაც ყველაზე მცირე სტეკის მქონე პოლ მაკლაგლინი, რომელსაც აქვს სულ რაღაც 10 big blind-ი და იმედს ვიტოვებთ, რომ შეძლებს ქართველი მოთამაშე მინიმუმ მეხუთე ადგილზე გასვლას. ამ ეტაპისთვის კი შეგახსენებთ, რომ 6 მოთამაშეა. ნახოთ როგორ განვითარდება ფინალური მაგიდის პერიპეტიები. ვერ ვიტყვით, რომ განსაკუთრებით დახუნძლულია ფინალური მაგიდა
პოსლობ თამაშით და მუვებით, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ დაძაბულად და საკმაოდ ეფექტურად მიმდინარეობს იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან დიდია ცვლილება ჩიპებში მოთამაშეთა ლიდერბორდში და ნახოთ ახლა როგორ შეძლებს ქართველი მოთამაშე თავი გაართვას უმნიშვნელოვანეს დავალებას ფინალურ მაგიდაზე. ამ შემთხვევაში მისი პროგრამა მინიმუმი არის გაორმაგება. ხედავთ ჩვენ რომ მაკლაკლინმა გააკეთა all-in 410,000-ის მოცულობით და ელოდება რიკარდო მონკოს მხრიდან განაწყვილების მიღებას. ნახოთ ის შევა თუ არა შოუდაუნზე მასია დამოკიდებული, მაგრამ არა იგი ყრის კარტს და გადაწყვიტა რომ ეს ბლაინდები გაცილებით უფრო კომფორტულია დათმოს მაგიდის მონაწილემ ვიდრე იმ კარტით რომელიც ყავდა შეეცადოს მოთამაშეს გამოვარდნას. ბუნებრივია არავინ არც ერთი მოთამაშე ირაციონალურად არ გადაიხდის არც ერთ ჩიპს და არ გააძლიერებს აუთსაიდერს ნაჩუ ქარში. ლიდერბორდში ცვლილებები კვლავ არ არის, იგივე მდგომარეობა რაც იყო. ერთადერთი განსხვავება არის ის, რომ გაუთანაბრდა მაკლაკლინი ბლაინდების რაოდენობით მაისურაძეს და მათ უკვე 14 big blind აქვს. ბლაინდები კი 20,000, 40,000-ია, საკმაოდ დიდია, 5,000 არის ანტე. მაისურაძე არის UTG-ზე და ნახოთ გამხსნელი რეიზი სმოლოდინით რამდენ ხანს იქნებით. სამწუხაროა რომ არ ურიგდება ეფექტური კარტი, არ ურიგდება ცხადი არც პრემიუმ ხელები. პოზიციებიდან თამაშიც ამ სტეკით განსაკუთრებით უკვე რთულია. მაგიდის ექსპლუატაციაზე ხო საუბარი ზედმეტია, მაგრამ ყავს ჩვენ ექსპლუატატორი, აშკარაა ადრიან გარსია გალიპიანო, მე მგონი რასაც ჩაიფიქრებს ყველაფერს აკეთებს ამ მაგიდაზე. არ ვერ ვიტყვით იმას რომ დიდად ხელს უშლიან სხვა მოთამაშეები რომ ეს ოცნებები ვერ აიხდინოს, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ რომ მან ძალიან კარგად გაართვა და კარგად მოერგო მაგიდას. ხედავთ ჩვენ რომ კოილი გვაქვს სტანდარტული მარკ ენსენი რიკარდო მონკოს წინააღმდეგ. ნახოთ ჩვენ რა თქმა უნდა მონკოს გულს შემატკივრობთ, ჩვენ რა თქმა უნდა 55% გულს შემატკივრობთ. იმას ვიტყოდებთ რომ კოინ ფლიპში წყვილი შეძლებს და გაივლის ოვერებთან ჭიდილს. ნახოთ გამოვა თუ არა შემდეგი მოთამაშის დამშვიდობება ჩვენი მხრიდან, დამშვიდობებით თუ არა მარკ ენსენს და გააკეთებს თუ არა მანი ჯამპს ალექსანდრე მაისურაძე. ფლოპი სადაც ძალიან ბევრი რამე შეიძლება შეიცვალოს. ფლოპი არაფერს არ სვლის ჯერჯერობით. გარდა იმისა, რომ კრიტიკულად მცირე ალბათობა იმის დაბრუნდეს თამაში მოთამაშე რომელიც უკვე პრინციპში უკვე აღარც არის მაგიდასთან. გამოგვეთიშა რა თქმა უნდა შვიდიანების სეტით. გამოგვეთიშა მარკ ენსენი ტულს მეფით ფლოპზე მას აღარანაირი აუტი აღარ ქონდა. ფლოპზე ბექდორი იყო მხოლოდ და თერნზე ამოსულმა სამიანო ყავმა სრულიად გადაუწურა იმედები. მიულოცოთ ქართულ მოთამაშეს, მან შეძლო 5 საუკეთესო მოთამაშე შეაღწია, უკვე მინიმუმ იგი მიიღებს 23,000 ევროს. ამ ეტაპზე კი მე-6 ადგილოსანი მარკ ენსენი 19,000 ევროთი დასაჩუქრდება. ძალიან კარგია, როდესაც კოინ ფლიპს თამაშობდა ფლოპზევე წვილის მეპატრონეს სეტს ხედავს, სადაც მაქსიმუმ ბექდორი აქვს მოწინააღმდეგეს. ხედავთ ჩვენ 5 მოთამაშეს, მათ ჩიპებს, 97 ჩიპი, 97 big blind აქვს გალიპიანოს, მას მოსდევს მონკო, შემდგომ მაჯი, მაისურაძე და მაკლაკლინი. პრინციპში დავა ამ ეტაპზე განსილებით საინტერესო არის მაკლაკლინსა და მაისურაძეს შორის, რადგან ისინი არიან გამოკვეთილი აუთსაიდერები 14 big blind-ით. იმით ვიტყოდებთ რომ ქართველი მოთამაშე შეძლებს გაორმაგებას და მერე იკითხოს მაკლაკლინმა. თუმცა მისი თამაში ნამდვილად არ იწევს ისეთ საბეჭდილებას რომ ვინმეს არასწორად გაუკეთოს all-in და ვინმეს თავისი 14 ბლაინდი არა რესპექტაბელურ კარტში
შესთავაზოს. ნახოთ როგორ წარიმართება ფინალური მაგიდის პერიპეტიები. პოზიციაზეა ჩიპლიდერი ადრიან გარსია გალიპიანო და ჩვენ შეგვიძლია ალბათ უკვე ვთქვათ, რომ ის აქედან მინიმუმ გამხსნელ რეისს გააკეთებს და სავარაუდოდ ტრიბეტიც არაა გამორიცხული. ასეთი დინამიკა, როგორც ადრიანს აქვს ამ მაგიდაზე, გვაძლევს ამის თქმის საშუალებას. პიერ მაჯიკი ყრის კარტს, ასევე ყრის მის შემდგომ მოთამაშე კარტს. small blind-ზეა ქართველი მოთამაშე და ნახოთ როგორ წარიმართება ეს დარიგება. სამწუხაროდ შეგახსენებთ, რომ ხმა იგვიანებს რამდენიმე წამით და ვიზუალსა და აუდიოს შორის შეიძლება მცირედი აცდენა არის. ბათონზე ადრიან გარსია გალიპიანო, რა თქმა უნდა, გამხსნელ რეისს აკეთებს სტანდარტული მოცულობით. 115,000-ით გახსნა მან პოზიციიდან თავისი ხელი. ნახოთ ალექსანდრე სმოლზე რა ხელი ყავს მას და როგორ გაათამაშებს. სავარაუდოდ თუ ის გადაწყვეტს თამაშის შესვლას, ბუნებრივია უნდა გააკეთოს ოლინი, რადგან 14 big blind-დან raise call-ი პრინციპში იშვიათად თუ ხდება. მაგრამ საინტერესოა, არასტანდარტულ გათამაშებას გვთავაზობს ალექსანდრე, იგი აკეთებს calls 95,000-ის მოცულობით, small-დან ამატებს და ნახოთ big blind-ზე, big blind-ი ყრის და ამ ფლოპზე ტულზათიან 4-იანზე რა გაწყობლებას მიიღებს ალექსანდრე მაისურაძე, იგი აკეთებს ჩეკს, უთმობს ასპარეზს და უთმობს ინიციატივას კვლავ პრეფლოპ აგრესორს. ნახოთ გარსია გალიპიანო რა გაწყობლებას მიიღებს. გააკეთებს თუ არა სიბეს, ჩვენ ნახეთ რომ წინა რაუნდში ალექსანდრე მაისურაძესთან დუელში მან ფლოპი გაჩეკა და ჩეკ რეიზი ითამაშა მაისურაძის შემდეგ. ახლა ესე არ იქცევა, იგი აკეთებს საკმაოდ მოცულობით სიბეთს. რაც დაახლოებით ან თითქმის შეიძლება 1/4-1/3-ია თითქმის ალექსანდრე მაისურაძის სტეკის 120,000 არის ის სიბეთი, რომელმაც გამარჯვება მოუტანა გარსია გალიპიანოს. ალექსანდრემ გახსნა კარტი და ისე დაყარა. საინტერესოა, რა კარტი ყავდა, სამწუხაროდ რეჟისორებმა არ გვაჩვენეს. ჯერჯერობით არ გვაჩვენებენ. არ ვიცით ალექსანდრეს კარტი, სამწუხაროდ ვერ დავინახეთ. ალექსანდრე ამ ეტაპზე არის ფინალური მაგიდის ფლობის მანძილზე პირველად სრული აუთსაიდერი, იგი არის 10 big blind-ით. 10 big blind-ი არის მისი სტეკი და აუცილებელია უახლოეს მომავალში გაორმაგდეს იმისათვის, რომ განაგრძოს ეფექტურად თამაში ფინალურ მაგიდაზე. მანამდე კი ბუნებრივია დიდი ჩიპების მქონე მოთამაშეები, როგორებიც არიან ადრიან გარსია გალიპიანო და რიკარდო მონკო, აუცილებლად შეეცდებიან მეტი აგრესიის გამოჩენას. ჩვენ ხედავთ იმასაც და მაყურებელი ალბათ შეამჩნევდა, რომ აშკარად ერიდებიან ერთმანეთს, ეს ორი დიპსტეკი. ბუნებრივიც არის, რადგან 10 და 15 ბლაინდიან მოთამაშეებთან არავინ არ გადაწყვეტს დიდი სტეკების გათამაშებას. არც მიზანშეწონილია და არც არავის ინტერესია ეს მათი. აქედან გამომდინარე, ცდილობენ ბლაინდებზე, როდესაც არიან შორტ სტეკები, მაქსიმალურად აგრესიულად ეთამაშონ. ერთმანეთთან მაქსიმუმ პრეფლოპ ტრიბეტით გაარკვიონ ხოლმე საუკეთესო კარტის ვინაობა და განსაკუთრებული ექშენი არ შესთავაზონ ერთმანეთს. ამ ფლოპზე ვალეტ 8-6-იანი ჩეკის შემდეგ ბეტს აკეთებს გარსია გალიპიანო და ჩეკ კოლს თამაშობს მონკო. ნახოთ რივერზე თერნზე ამოდის უკაცრავად 2-იან ყვავი, რაც პრინციპში არაფერს არ ცვლის. კიდევ ერთი ჩეკი მონკოს მხრიდან და ნახოთ მეორე ბარელი ან ბარელინგი თუ იქნება, თუ გაზრდის ბანკს
გარსია გალიპიანო, რადგან როგორც წესი ასეთ დროს დიდი სტეკის მქონე მოთამაშეები პოდ კონტროლით ეთამაშებიან ერთმანეთს და 2 ბარელს როგორც წესი არ აკეთებენ, 2 ბარელისგან თავს იკავებენ, მაგრამ შეიძლება ეს შემთხვევა არ იყოს და პირიქით value მოქმედება value ოპცია აირჩიოს. იგი აშკარაა რომ ეზადება ბეთისთვის, მაგრამ მისი მოცულობა ძალიან საინტერესოა. მეორე ბარელი თერნზე ამოსული ბლენკის შემდეგ ძალიან საინტერესოა. 280,000 არის გარსია გალიპიანოს შეთავაზება მონკოსსათვის, რომ ნახოს მან რივერი. აკეთებს იგი calls, რიკარდო მონკო აკეთებს calls და ნახოთ რივერზე რა შეიძლება მივიღოთ. რივერზე არის ტუზი, ace on the river, ბარი გრინშტაინის არ იყოს. ძალიან საინტერესოა, ეხლა რა შეიძლება მოხდეს, ჩეკი. ჩეკი და ჩვენ ვხედავთ, რომ რიკარდო მონკომ 2 ბარელი გადაიხადა მესამე წყვილში. ეს არის ერთგვარი ინფორმაციაც მოწინააღმდეგესთან, რომ მას შეიძლება 2 ბარელიც თავისუფლად სრულად ER-ში ქონდეს გაკეთებული. ძალიან კარგი რიდი იყო რიკარდო მონკოს მხრიდან, მან პლუს 520,000 დაამატა თავის ჩიპებს და ახლა მისი ჩიპების რაოდენობა 3 მილიონია. მოკლედ აშკარაა რომ ეს ორი მოთამაშე ერთმანეთთან ისეთ ბალანსში არიან, რომ მაქსიმალურად ერიდებიან დიდი ბანკების გათამაშებას. ბუნებრივია, როდესაც ამ ეტაპზე ამდენი 3 შორტსტეკი არის, არავინ არ შეეცდება 80 საათი 80 big blind-ის აგრესიულად გათამაშებას. ალექსანდრე მაისურაძე კი ამ ეტაპზე არის შორტსტეკი, აუთსაიდერი, ბოლო ადგილზეა, მას სულ ამდენიმე ბლაინდი აქვს და სავარაუდოდ ძალიან მალევე იგი შემოგთავაზებს all-ins. იმას ვიტყობთ, რომ საუკეთესო კარტში არა, ეს შემთხვევა არ არის, ყრიან კარტს ყველა მოთამაშე და პოლ მაკლაგლენი არის big blind-ზე და ნახოთ გალიპიანოსი UTG-დან რა გადაწყვეტილებას მიიღებს იგი, როგორ გაათამაშებს თავის სტეკს, მას სულ რაღაც 545,000 აქვს და იგი აკეთებს calls, protection, იცავს თავის ხელს და ნახოთ რა იქნება ფლოპი, რა შემოგთავაზოს ფლოპიდან, როგორი გათამაშება იქნება ამ ორი მოთამაშიდან გამომდინარე, იმიტომ რომ სავარაუდოდ მაკლაგლენი ინიციატივას დაუტოვებს გარსია გალიპიანოს, ასეც ხდება, იგი აკეთებს checks და ნახოთ სიბეთი როგორი ექნება გალიპიანოს. და all-in და call-ი ძალიან საინტერესოა, all-in call-ი გვაქვს. მეფეები გალიპიანოსთან, რომელიც backdoor საფლეშიც არის, მას მართლაც ძალიან ძლიერი ხელი ყავს და საინტერესოა მაკლაგლენის 545,000-იანი all-in-ი, queen jack-ი ორ მხრივი და ოვერები, მეფე 2 მკვდარია, რადგან გალიპიანოს ყავს და რვიანები არის სასტრიტე ხელი. მას ამ ეტაპზე აქვს 6 აუტი. დაემატა ასევე ქალის აუტები და ნახოთ რივერი რა იქნება და რივერზე არის შვიდიანი, რომელიც არაფერს არ ცვლის და ქართულ მოთამაშეს კიდევ ერთი მანი ჯამპის გაკეთება გამოუვიდა, მეოთხე ადგილზე მინიმუმ გავაიგე, მეხუთე ადგილოსან მაკლაგლენს კი შეხვდება 23,000 ევრო, მინიმუმ მეოთხე ადგილზე არის გარანტირებული 31,000 ევრო და მივულოცოთ ალექსანდრე მაისურაძეს, რომელმაც კიდევ ერთი მანი ჯამპი გაიარა, ძალიან კარგი, საკმაოდ მოცულობითი, პრინციპში 8,000 ევროიანი ჯამპი, ძალიან
კარგია, საუკეთესო 4 მოთამაშეში მოხვდა ალექსანდრე მაისურაძე, ბრავო მას მართლაც. გამხნევება ნამდვილად ჭირდება. იმეც ვიტოვებთ, რომ იგი მინიმუმ დაბლობს გააკეთებს და შემდგომ შეეცლება კვლავ როგორმე საუკეთესო სამეულში შეაღწიოს. ძალიან კარგი შედეგი მართლაც WSO ბრიუსელის main event-ზე ალექსანდრე მაისურაძე იგივე სარკოცეფალუსი საუკეთესო 4 მოთამაშეშია. მიუხედავად იმისა, რომ მას ახლა აქვს საკმაოდ მცირე სტეკი, ყველაფერი შესაძლებელია აბსოლუტურად გაორმაგება, შესაძლოა გასამაგებაც, რადგან მის სტეკს თავისუფლად დაქოლავს 2 მოთამაშეც და როგორც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, all-in-ში მქონე ყოფი მოთამაშე ხშირად ჩეკებით გადიან ხოლმე დარჩენილი 2 მოთამაშე იმ გათამაშებაში. გარსია გალიპიანომ კიდევ მცირე სტეკი მოიგო, ეს ისე გზად გახსენებთ ხოლმე ამას, იმიტომ რომ პრინციპში any do's hands აქვს აქ უკვე გალიპიანოს მხრიდან open raise-ის შესაძლებლობა, ასეც იქცევა და როგორც ხედავთ საკმაოდ წარმატებით, მან 3 მოთამაშე გამოთიშა თუ არ ვწდები და მიიწევს სტაბილურად პირველი ადგილისკენ. Small-დან big-ზე გალიპიანო აკეთებს all-ins, რაც ბუნებრივია ის ნებისმიერ ორ ხელში გააკეთებს all-ins, რადგან 2 ცოცხალი კარტის მოგების რეიტი გაცილებით მაღალია, ვიდრე ის რომ შეიძლება მოწინააღმდეგეს უკეთესი ხელი კონდეს ან უკეთესი ხელი დაგიქოლოს. ისე რომ ყველა ეს და ჯერჯერობით სტეკებთან პროპორციულად გალიპიანოს მხრიდან ბუნებრივია გამართლებულია. აქედან გამომდინარე იგი სწორედ ასე იქცევა. 100 big blind-ია მისი სტეკი, 8 big blind-ი არის მაისურაძის, 27 blind-ი აქვს მაჯის და საკმაოდ 70 blind-ზე მეტი აქვს რიკარდო მონკოს. Formax-ში გადავინაცვლეთ უკვე მას შემდეგ რაც გამოგვეთიშა კიდევ ერთი მოთამაშე, პოლ მაკლაკლენი, რომელმაც მიიღო 23,000 euро, საკმაოდ სოლიდური ფულადი ჯილდო. მაგრამ გაცილებით უკეთესია 31,000 euро, რომელსაც მე-4 ადგილოსანი მიიღებს და ეს იმეც ვიტოვებთ, რომ არ იქნება ალექსანდრე მაისურაძე. ნახოთ 9-იან, 7-იან, 8-იან ფლოპზე. თერნი არის 5-იანი. ცხრიან 7-იანი იყო მისი ხელი, რიკარდო მონკოსი, რომელმაც 125,000 ჩიპის მოგება შეძლო. ალექსანდრე სულ რამდენიმე წუთში ალბათ შოუდაუნზე იქნება, იმეც ვიტოვებ, რომ საუკეთესო ხელით, რომელიც გამარჯვების მომტანი იქნება და შემდგომ დაბრუნდება თამაშში უფრო ეფექტურად 18-20 big blind-ი გაცილებით უკვე უფრო კომფორტული სათამაშოა. ბუნებრივია ჯერ კიდევ short stack სტრატეჯია არის, რა თქმა უნდა, მაგრამ შემდგომი გაძლიერების შემდეგ უკვე აღარაფერია გამორიცხული და ასეთი არაერთი და 2 გვინახავს, ასე რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გაატყდეს ქართული მოთამაშე, არ უნდა მის პრინციპში უნდა ითამაშოს მაქსიმალურად საუკეთესო თამაში, თავისი მაქსიმუმი გააკეთოს და შემდგომ დანარჩენი უკვე დამოკიდებულია კარტაზე, იღბალზე. ნახოთ, შეძლებს თუ არა იგი მე-4 ადგილზე უფრო წინ წაწევას, მესამე ადგილისთვის ბრძოლას. ხედავთ ჩვენ რომ სარკოცეფალუს უკვე 7 big blind-ი აქვს და ის სტაბილურად 7 ყრის კარტს, მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ მცირე რაოდენობა აქვს ჩიპების, რატომაც არა. ქოლი მაინც ყველა შემთხვევაში იქნება 7 blind-ზე, 5 blind-ზე, 6 blind-ზე, ასე რომ
ჯერჯერობით გვაქვს და იმისა რომ დავაოდოთ უკეთეს გარს მაგალითად ტუზ 5, ტუზ 6, ტუზ 7, მეფე 10 და უკეთესი ხელები ნებისმიერ ყველა წვილი აბსოლუტურად რომელიც უფრო მეტი მოგების ალბათობის მქონე იქნება ასეც იქცევა ალექსანდრე და ნახოთ რამდენად წარმატებით მოახერხებს გავორმაგებას 12 წუთში არის შემდეგი შესვენება და მომდევნო ლეველზე გადავალ 15 წუთიანი შესვენების შემდეგ მალევე დაგიბრუნდებით იმედს ვიტოვებთ რომ ქართველი მოთამაშე შემდეგი შესვენების შემდეგ კვლავ მიუჯდება ფინალურ მაგიდას და გააგრძელებს თამაშს არაფერი სტანდარტული, ყველაფერი ჩვეულ რეჟიმშია. ქოლი გააკეთა გალაპიანომ და ჩეკი გააკეთა ალექსანდრე მაისურაძემ, თერნზე ამოვიდა 10-იანი. ნახოთ, ძალიან საინტერესოა. ულინს აკეთებს ქართველი მოთამაშე 265,000 მოცულობით და საინტერესოა მათ რა ხელები ყავს, რა ხელები ყავს, ნახოთ. ძალიან საინტერესოა. რუიან სამიან გულის საფლეში არის ალექსანდრე მაისურაძე და ჩვენ მხოლოდ გული გვინდა 10-იან 5-იანი ტოპ წყვილის წინააღმდეგ. დილერს უნდა ვთხოვოთ და იღბალს რომ გული ამოტრიალდეს რივერზე. ნახოთ 630,000 არის ბანკი და შეძლებს თუ გული ამოვა ალექსანდრე მაისურაძე გაორმაგებას, რაც ნიშნავს იმას, რომ 20 ბლაინდამდე დააგროვებს და რივერი არის გული და ძალიან კარგი ჩვენ შეძველით 630,000 ჩიპის მოგროვება ჩვენ შეძველით გაორმაგება ძალიან კარგი ჩვენ ყველაფერი ჯეკიდევ წინ არის ძალიან კარგი ალექსანდრე ორმაგდება ფორმაქსში კლავჩებით მინიმუმ 10 წუთი ჩვენ აუცილებლად ფორმაქსში ვიქნებით და ნახოთ ბრეიკის შემდეგ როგორ განვითარდება მოვლენები ყველაფერი წინ არის ალექსანდრე დაბრუნდა თამაშში ძალიან ჩვეულებრივად მისი სტეკი უკვე მინიმუმ 2 ლეველს მოიცავს არა ნუ 2 ლეველს არ მოიცავს 1 ლეველს შეუძლია 1 ლეველი მეტნაკლებად შვიდად გაატაროს შვიდად ითამაშოს და push-pull სტრატეგიას მიმართოს კვლავ ძალიან კარგია, ძალიან გვიხარია რომ მოახერხა ალექსანდრემ და გაორმაგდა და 15 ბლაინდი აქვს მას. იმედს ვიტოვებთ, რომ უახლოეს დარიგებებში კვლავ შეძლებს იგი ჩიპების გაზრდას. ძალიან იღბლიანი რივერი აღმოჩნდა, ესეთი რაღაცების შემთხვევით არ ხდება და იმედს ვიტოვებთ, რომ კარგის მანიშნებელი იქნება ეს ყველაფერი. შემდეგი დარიგება და UTG-ზე პიერ მაჯი ნახოთ რა გაწყვილებას მიიღებს. ხრის კაც ელოდება ბუნებრივია ამ ეტაპისთვის კვლავ შორტსტეკი არის ალექსანდრე და მის თამაშის შესვლას, მის პირდაპირ თქვა გამოვარდნას, ამიტომ იგიც ცდილობს რომ არ ითამაშოს აგრესიულად. რადგან მისი სტეკი გაცილებით მეტია ვიდრე ალექსანდრეს, მაგრამ საერთოდ არ აძლევს არანაირ კომფორტს იმისას რომ ეთამაშოს გალაპიანოს ან მონკოს. რადგან ყოველთვის ექნება ამ ორ მოთამაშეს წნეხი იმისა რომ გააკეთონ ოლინი ბევრნაირი დიაპაზონის ხელებით, დიდი დიაპაზონით შეიძლება ითქვას და ძალიან დიდ money jumps-ზე 12,000 ევროიან money jumps-ზე ძალიან ბევრი აფიქროს, ამიტომ ისინი რა თქმა უნდა ამას არ გარისკავენ. მით უმეტეს რომ ძალიან პოლარიზებული არის და მეტისმეტად გასაგები არის ვინ არის აქ ლიდერი. გალაპიანო და მონკო აშკარა ლიდერები არიან. მათთან ფორმაქსში თამაში ნამდვილად არ უნდა პიერ მაჯის. მაშინდელაც 3-მაქსი დარჩებიან და იმედს ვიტოვებთ რომ ამ 3-მაქსში ალექსანდრე მაისურაძე იქნება. თუ არ იქნება, მხოლოდ მას შემდეგ გააწყდეს იგი ითამაშოს, რადგან უკვე თავად იქნება შორტსტეკი.
და ამ დროს ბუნებრივია დიპსტეკები ერთმანეთს არ დახოცავენ, როგორც სტანდარტულად ხდება ხოლმე. ამ გათამაშებაში ძალიან საინტერესოა ორი დიპსტეკი ერთმანეთს. პრინციპში slow დათამაშება 220,000 არის ბანკი, სიბეთი და მარტივი ფოლდი. მონკოს მხრიდან ხედავთ ხომ ჩვენ აშკარად რომ ისინი ცდილობენ ერთმანეთთან პოდ კონტროლით, საკმაოდ მაღალი დონის პოდ კონტროლით ითამაშონ და არ დაემუქროთ მათ სტეკებს დიდი ნაწილის წაგება. პოზიციაზეა ახლა ჩვენი ქართველი მოთამაშე ალექსანდრე მაისურაძე და იმედს ვიტოვებ რომ ამ პოზიციიდან მაინც იქნება რაიმე პრემიუმ ხელი, რომელიც მას შეძლებს რომ კომფორტულად ყოველგვარი ზედმეტი აღელვების გარეშე შვიდად გაორმაგდეს. უკვე მიუახლოვდით პიერ მაჯის, რომელსაც 25 big blind-ი აქვს, ხო, ჩვენ 15 big blind-ი. რამდენჯერმე ვერ მოპარვა ალექსანდრესთვის blind-ის, არის თითქმის უკვე გათანაბრება პიერ მაჯის სტეკთან და მოუწევს მასაც ჩაერთოს და ამ ხელა პაუზა, რომელიც აქვს აღებული აშკარად ფინალურ მაგიდაზე ფორმაკში, დაბრუნდეს და აქტიურად გააგრძელოს თამაში. შვიდი წუთი დარჩა ბლაინდის დასრულებამდე, 27 ლეველია, შეგახსენებთ 293 მოთამაშემ მიიღო მონაწილეობა, დარჩენილია 4 მოთამაშე, სადაც ერთი ქართველი მოთამაშე ალექსანდრე მაისურაძეა. price pool ამ ეტაპისთვის არის 400,000-ზე მეტი ევრო. საშუალო სტეკი არის 2,197,000. პრინციპში ამ მონაცემებს უკვე თეორიული მნიშვნელობა აქვს, მხოლოდ იმიტომ რომ ერთი მაგიდაა და ფორმაქსია და ყველაფერი ისედაც თვალნათლივ იცის. მაჯის მოაკლდა კიდევ ერთი ბლაინდი, რაც მაისურაძესთვის განსაკუთრებით სასიხარულოა. სულ რამდენჯერმე, სულ ორჯერ ვერ მოპარვა ალექსანდრესთვის ბლაინდის, ანუ შესაბამისად მისი მხრიდან აგრესიული თამაში იქნება იმის წინაპირობა, რომ პიერ მაჯის დავეწიოთ და გავუსწროთ, რა თქმა უნდა, მომავალში. ალექსანდრე ყრის კარტს და ვნახოთ რა გაწყვეტილებას მიიღებს პოზიციაზე მყოფი რიკარდო. რიკარდო აკეთებს რეის 90,000-ის მოცულობით და მაჯი ყრის კარტს, მაჯის ძალიან დიდი დიაპაზონი აქვს, რომელიც იყრება მაჯის კარტებიდან, მაჯის დიაპაზონის კარტები ძალიან ბევრი იყრება, ბუნებრივია, რაზეც ვისაუბრეთ უკვე. სამაგიეროდ ქოლი გვაქვს იმ მოთამაშიდან, რომელიც უკვე ძალიან აქტიურია მთელი ფინალური მაგიდა. რივერზე ბეთი და ძალიან სწრაფი ფოლდი, აშკარაა რომ ეს მოთამაშეები ზედმეტ თავს არ იტკივებენ ერთმანეთთან თამაშით. არც არანაირი მუვის პერსპექტივა აქვს მათ ჯერჯერობით, იქიდან გამომდინარე რომ ორი ულტრა შორტ სტეკიზის მაგიდაზე შესაბამისად მათ პრინციპში ფორმალურად უკვე გადაწყვეტილი აქვს და უკვე იმაზე ფიქრობენ, რომ ერთმანეთს როგორ ეთამაშონ ჰედზაპი ბეჭდისა და მთავარი პრიზისთვის. შეგახსენებთ, რომ პირველ ადგილზე გარანტირებულია 100,000 ევრო. თითოეულ ბლაინდი ჩამოვაკლდა ჩვენც და პიერ მაჯისაც. პიერ მაჯი გახლავთ ბელგიელი მოთამაშე, ადგილობრივი მოთამაშე. ახლა ჩვენი სამიზნე განსაკუთრებით არის იგი. მაგრამ მანამდე ჩვენც ბუნებრივია ძალიან საინტერესო იქნება თუ შევძლებთ დამოუკიდებლად გაორმაგებას ყოველგვარი მაჯის ოლინისა და გარსიას ან მონკოს ქოლის გარეშე, რომ ის გამოეთიშოს ფინალურ მაგიდას და მანი ჯამპი გააკეთოს და სამეულში შევიდეს ალექსანდრე მაისურაძე. ოლინს აკეთებს მაჯი 1 მილიონიანი სტეკით, 940,000-იანი სტეკით და ნახოთ რა გაწყვეტილებას მიიღებს ალექსანდრე ყრის და ძალიან საინტერესო იქნება თუ გააკეთა ქოლი რიკარდო მონკომ, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა
საუკეთესო სამეულში ქართველი ვიხილოთ. ნახოთ რა გაწყვეტილებას მიიღებს იგი. არა. ყრის და არც ქონდა სურვილი, რა თქმა უნდა, პიერ მაჯიკმა ყოფილია რომ შოუდაუნის გარეშე, ბრძოლის გარეშე მიიღო ის ძვირფასი ორი big blind-ი, რომელიც ამ ეტაპისთვის მისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენ კი სწორედ ასეთივე ტიპის მოპარვები გვჭირდება, მაგრამ სავარაუდოდ ისეთი კარტი, რაზეც იფიქრა და დაყარა რიკარდო მონკომ, სავარაუდოდ 13 big blind-ს გაასწორებდა, რადგან 27 big blind, 25 big blind-ის გადახდა. არც თუ ისე მარტივია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თავად დაკარგავს. იქნა დიდი ალბათობით 40 თავად ჩამოვა 50 big blind-ზე და მოწინააღმდეგეს სწორედ ამდენ big blind-ს დაუგროვებს. რეალურად დაკარგავს მეორე სტაბილურ მეორე ადგილს, ამდენად ჯერჯერობით სამწუხაროდ, მაგრამ ნუ ეს ფაქტია, თავარი სამიზნე ორივე მონსტრი სტეკის მქონე მოთამაშის არის ალექსანდრე მაისურაძე, მაგრამ როგორც ერთ ჯერზე, ისე იმეც ვიტოვებთ მეორე ჯერზე შეძლებს და გაორმაგდება და გაძლიერდება თავისი სტეკით. შემდეგ უკვე აღარ იქნება მარტივი მასთან უკვე push fold-ის თამაში. ნახოთ, ძალიან საინტერესოა, ნახოთ რა გაწყვეტილებას მიიღებს, ფიქრობს ალექსანდრე. მას ძალიან კარგად მოეხსენება, რომ ყველანაირი საკმაოდ დიდი დიაპაზონით აკეთებს გარსია გალიპენო, თავისი სტეკიდან და თამაშის სტილიდან გამომდინარე და მაგიდის სპეციფიკიდან გამომდინარე, რეის ძალიან დიდი დიაპაზონით აკეთებს ნამდვილად, ამიტომ ყოველი foldi უფრო რთულია ვიდრე ისეთ ადამიანთან, ისეთ მოთამაშესთან, რომელიც გარკვეული ნიტი თამაშით გამოირჩევა, ან კონსერვატიული თამაშით და პასიურად იღებს მონაწილეობას მაგიდაზე, ასეთი ნამდვილად არ არის გარსია გალიპენო. ნახოთ, შეძლებს თუ არა ქართველი მოთამაშე სარკო ცეფალუსი, რომელი ნიკითაც არის ცნობილი აჭარაბet.com-ზე. სწორედ ამ ნიკით შეძლო მან გამარჯვების მოპოვება WSOP circuit ბრიუსელის შესარჩევ ეტაპზე, საკვალიფიკაციო ეტაპზე, სადაც მოიგო საგზური და იგი ახლა იმყოფება სწორედ ამ ტურნირის main event-ის ფინალურ მაგიდაზე საუკეთესო 4 მოთამაშეში. კვლავ გამხსნელი რეიზი UTG-დან და ბათონი ყრის კარტს. ალექსანდრე სმოლი აკეთებს calls და ჩვენ გვაქვს ფლოპი მეფე 5-იანი. ძალიან საინტერესოა, პრინციპში პოლარიზებულია ეს ფლოპი. აქ უკვე betting-ის მუვებიდან გამომდინარე ხდება გათამაშება, ამიტომ უკვე ერთმანეთის სკილებზე არიან მეტად დამოკიდებულები, შესაბამისად ნახოთ რა გაწყვეტილებას მიიღებს ორივე მოთამაშე და როგორ გაათამაშებენ, რა ბანკზე ითამაშებენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ როგორც გითხარით და როგორც აქამდე იყო, ისინი ცდილობდნენ მაქსიმალურად slow play ეთამაშოთ, მაქსიმალურად მცირე ბანკები გაეთამაშებინათ. და ნახოთ, ეს ამ გათამაშებაში როგორ იქნება. აქვე იმასაც შეგახსენებთ, რომ ეს არის ამ level-ზე break-ამდე ბოლო გათამაშება, შემდგომ break-ზე გავალთ და დაგებრუნდებით 15 წუთში, მაქსიმუმ 20 წუთში. ნახოთ, ძალიან საინტერესოა. მეორეჯერ აკეთებს checks, თერზე ამოსული 10-იანის შემდეგ და ნახოთ მეორე ბარელი რა მოცულობის იქნება. ძალიან დიდი ბევრი ხელებია, რომელიც გარსია გალაპიანოს შეიძლება ყავდეს და აგრეთვე ძალიან დიდი რაოდენობა ხელების, რომელთაც შეიძლება რიკარდო მონკო უკაცრავად, რიკარდო მონკო იცავდეს სმოლიდან თავის სტეკს, თავის blinds და შესაბამისად ამ ფლოპის მერე, რომელიც პრინციპში დრაია, შეიძლება ნებისმიერი რამე ყავდეს.
მეორე ბარელი არის 225,000-ის მოცულობით. ფერმზე ამოსული 10-იანის შემდეგ საკმაოდ ბევრს ფიქრობს რიკარდო მონკო. შესაძლოა მისთვის ეს რაღაც გარკვეული ინფორმაციის მატარებელიცაა, გარკვეული დამატებითი ღირებულების შემძენით მისი კარტისთვის. ვნახოთ რა ტიპის value გახდა, თუ გახდა ის საერთოდ. ვნახოთ რა გაწყელებას მიიღებს რიკარდო მონკო. საკმაოდ დიდხანს ფიქრობს იგი. სავარაუდოდ არ გარისკავს, რადგან ბრეიქიც ახლოვდება და ამავდროულად კი ის ყრის კარტს და 225,000 ჩიპით მეტი ხდება გალაპიანოს სტეკი. ჩვენ 15 წუთით შევისვენებთ და დაგებრუნდებით main event-ის ფინალური მაგიდიდან.